შინისკენ, სკოლისკენ, მეგობრებისკენ. სიკვდილთან შეხვედრით ათასობით ადამიანმა დაასრულა. დანიშნულების ადგილს მხოლოდ 2018 წელს 6452 ავტომობილმა ვერ მიაღწია. სამუდამოდ გაჩერებულ მანქანებში კი სიცოცხლე 459 ადამიანმა შეწყვიტა. ამ ყველაფრის დაბრუნება შეუძლებელია. რადგან ის, რაზეც ვსაუბრობ, უკვე წარსულია. Авариები, რომლებიც ცხოვრებას თავდაყირა აყენებენ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღრიცხა. 6 დღის წინ კი ავტომობილები თავადაც ამოაყირავა, როგორც ითქვა, მეტი სიცოცხლისთვის. Სწორედ ასე ეწოდა კამპანიას, რომლითაც სამინისტრო მოსახლეობის ემოციური კომფორტის ზონიდან გამოყვანას ცდილობს და მოსალოდნელი საფრთხის გაცნობიერებაში ეხმარება. ნებისმიერ ფორმას მივესალმები, რაც თქვათ, აი ამ უბედურებას აგვაცილებს თავიდან. ფიქრობ, რომ მაინც დადებითი არის და გვაჩვენებს იმას, რომ სახიფათოა ზოგადად სწრაფად სიარული და შეიძლება ესეთი შედეგები გამოიწვიოს ამ ყველაფერმა. გული მткиვა ახლა მაგას რო უყურებ. გული მткиვა, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერი სიჩქარის გამო ეგრე მოუვიდეს. ამ კონსტრუქციების ნახვა რომ დამთრგუნველია თანხმდებიან, თუმცა მოქალაქეების ნაწილი სათქმელის გამოხატვის ფორმას იწუნებს და ფიქრობს რომ მიზანი ნაკლებად სტრესული მეთოდებითაც მიიღწევა. ვიზუალურად მე არ მომწონს, ეხა არც ხელოვნების ნიმუშია და არც რაიმე განსაკუთრებულ სათქმელს ამბობს. ცუდია ძალიან, ცუდი აურა აქვს და ცუდი ისაა ამოპირებული მანქანა და ბევრს გაახსენებს ხო ან ავარიას ან ვინმე დაღუპული იყავს ისის და ჩემი აზრით ცუდია. შეიძლება და სხვა ფორმა. უფრო კულტურული და მისაღები. საგანგაშო სტატისტიკასთან ერთად დღეს კიდევ ერთი მონაცემი გასაჯაროვდა. გაითქვა, რომ ავარიების 86% სწორედ მძღოლების უპასუხისმგებლო ქმედებითაა გამოწვეული. დაბალ თვითშეგნებასთან ერთად მოქალაქეები პრობლემას მართვის მოწმობის აღების მეტისმეტად მარტივ პროცედურაში ხედავენ და ამბობენ, რომ მძღოლს, რომელსაც საჭის მართვის უნარები არ აქვს, ცნობიერების ამაღლება ვერ დაეხმარება. უფრო მეტი პრაქტიკა უნდა კონდეს იმას, ვინც იღებს მართვის მოწმობას. ეხლა ყველას აძლევენ აბსოლუტურად და წარმოდგენა არ აქვთ ელემენტარულად, აი ეხლა პარკინგს რო ეძახიან, მანქანების დაყენება არ იციან. აპირებს თუ არა სამინისტრო მართვის მოწმობის ასაღებად გასავლელი პროცედურის გართულებას. პრეზენტაციაზე დღეს ამის შესახებ არაფერი თქმულა, თუმცა დაანონსდა, რომ 2019 წელს საგზაო მოძრაობას ქვეყანაში უფრო მეტი საპატრულო ეკიპაჟი და თითქმის გაორმაგებული რაოდენობის ვიდეოკამერა დააკვირდება. სწორედ ვიდეო სამეთვალყურეო სისტემას მიებმება ქულების დაკლების სქემაც. კაცრდება სანქციები ავტომობილის არაფხიზელი მდგომარეობით მართვისთვისაც. შინაგან საქმეთა სამინისტრო თავის პრეომოსილების პარგლებში რა თქმა უნდა გააგრძელებს ქმედებებს. ეს იქნება როგორც კამერების სისტემის მოწესრიგება, ასევე ქულების სისტემის შემდგომი განვითარება, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არ იქნება საკმარისი, ვერც ერთი უწყება ცალკე აღებული აპრობლებას ვერ მოაგვარებს. უნდა გამოვიდეთ კომფორტის ზონიდან და სწორედ ამიტომ დავარღვიეთ ჩვენ ზოგიერთი ჩვენი მოქალაქის მეგობრის აღქმა, ესთეტიკა და გამოგვეცადეთ რომ სიმართლეს გაგვისწორებინათ. ბევრ ქვეყანაში ასეთი ტიპის ღონისძიებები გატარებულია და საკმაოდ კარგი შედეგებიც აქვს და დარწმუნებული ვარ ამ პროექტით ჩვენ შევძლებთ იმას რომ ამ გამოწვევას უპასუხოთ ღირსეულად. ეს სტატისტიკა 6600 ადამიანი 10 წლის განმავლობაში და თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლეც კი ღირს იმათ, რომ ჩვენ ყველანი დავფიქრდეთ მორიგჯერ, როდესაც უჯდებით საჭესთან, როდესაც მართავთ მანქანას ან როდესაც გადავაადგილდებით გზაზე. რა შედეგს მოიტანს მეტი სიცოცხლისთვის დაანონსებული ღონისძიებები მომავალ წელს გაირკვევა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ უკვე განხორციელებულმა რეფორმებმა შედეგი გამოიღო და 2018 წელს ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად გარდაცვლილთა რაოდენობა 11%-ით შემცირდა.